შემოგევლეთ ყველას, მოგესალმებით. მე მესმის, რომ ბევრს გული ეტკინა გუშინდელ ვიდეოზე, რომ ილია ტოფურიაზე ასე ვთქვი, რომ გაყიდა თამაშიო. ახლა გაყიდა ის მე იმას კი არ ვქვია, რომ ფული ჩაუდვენ ჯიბეში და შენ ფულის გულისა წააგეო, არა. მაგას პროსტა ეტყობა ყველანაირად შეუქმნენ ისე მდგომარეობა, რომ წაეგო ჯერე ის ტყუილია სიმონ ხელშიო რაღაცეები ქონდაო ჩადობილიო, ახლა დოპინგის ქვეშ რო იქნებოდა, იმანაც თქვა პროფესორია ის პროფესიონალია ის გოგო ეტყობა MMA-ში, მერე მირომაც ასე თქვა, დოპინგით იყო დატენილიო იგიო და კაროჩე მერე ფჩხილი ქონია სიმონ ცოტა ასე ფჩხილიო სპეციალნათო ქონდაო ცოტაო წამოზრდილიო სიმონ რო ასე რო მიარტყა თურმე ასე ხო ფჩხილი გოუკრია თვალში და დააფსო კაცი ერთი თვალზე ვერ ხედავდა და კაროჩე ყველანაირად გოუჩალიჩენ სიმონ ამ საცოდავებიში სიმონ, მაგრამ აი ხვინია წაგება და მოგება ხო იცით ბიძაშვილ მამიდაშვილებია პროსტა არ მოგივიდეთ გული ჩემზე ძმაო, ახლა მე გუშინ კი ვთქვი რომ მაპატიეთ თუ ვინმეს გული ვატკინეთქო და დღესაც მაგას ვამბობ, არ გულს არის ძმურად ყველას გეხვევით და გეხუტებით და ძმაო ბოდიში თუ გაწვენიეთ რამე მაგ თქმით რომ მე რო ვთქვი რომ ასე გაყიდა თამაშიო. კაროჩე კაცს ყველანაირად შეუქმნენ, არა უშავს დაბრუნდება ილია სიმონ დაბრუნდება და დედას უტირებს კიდო. პროსტა ეგაა რომ ახლა მაგას შეიძლება უკვე არ ეჩვუბოს, იმიტომ მაგი უკვე მაგან დაამთავრა მისი კარიერა, მაგ გეიჯვა მოგებით და მაგი მასე უნდა მომხდარიყო ამერიკელი ამერიკაში თეთრი სახლში პრეზიდენტის წინ და კაროჩე რაც ხელშიო გადაცაო იმასო პრეზიდენტსო იქანე და იმან ეიღო და ჩეიდო უცებო. ახლა რა იცი მართლა რა ვიცი შეიძლება მართლა კაროჩე ისე მოხდა თუ ასე მოხდა ჩვენი მტრები კი გაახარა სიმონ და ცარუკიანი სიმონ ეს პროჭიაშვილი გაახარა სიმონ და ხო ხედავ რაფერ მაგი საქართველოში რო ჩამოვა მაი ცარუკიანი ქართველებო არ შეხვდეთ მაგას წესიერად მაგი არაა მაგის ღირსი. მაგი ჯერ ერთი ვერც ჩამოვა საქართველოში ვერ ჩამოადგამს ფეხს მე ასე მგონია მაგრამ თუ ჩამოადგამს ფეხს და ხალხი გაცემენ მაგას საჭირო პასუხს და კანეშნა მაგარი გული მეტკინა დედასპიცა ვარ ვითომ მე წავაგე თამაში და მე წავაგე სიმონ რაღაცა სასწაული ისე მივიღე ეგი ყველაფერი ჩემ გულთან. მე ნაღდად ილია ტოფურია როგორც მებრძოლი ბიჭი სიმპათიით ვარ მაგის მხრივ მაგის მერაბის მხრივ განწყობილი და ღმერთმა ბევრი მიცეს მაგისანა ბიჭები საქართველოს კვარაცხელიასნაირი ჟორჟ მიქაუტაძესნაირი ზივზივაძესნაირი აი ჩვენი ფეხბურთელები რო არიან მამარდაშვილი ილია ის მერაბი სიმონ და ღმერთმა ბევრი მიცეს საქართველოს მაგისთანა სპორტსმენები ლია ის ლია ეს გოგო კიდე ესეც მეომარი გოგოა ლია რა გვარია დამავიწყდა. ხო მიხვდით ვიზე გეუბნებით ხო? აი ისიც მაგარი მებრძოლი გოგოა და ბევრი გვყავს საქართველოში დასტოინი ხალხი და გინდა აიღეთ სპორტსმენები, მწერლები, მუსიკოსები, კომპოზიტორები, კაროჩე შახმატში რავა პატარა ცოტა ყოდა ფეხბურთელები, კაროჩე რა, საქართველო არის ის ქვეყანა, სადაც იბადებიან და მერე შეიძლება საქართველოში არ იზრდებიან, სხვა ქვეყნებში იზრდებიან, მაგრამ ხო იბადებიან საქართველოში იმენა ვაჟკაცი ხალხი და იმენა ხალხი, ვისაც გააჩნიათ მეობა მისი და ამიტომ მე კიდევ ერთხელ აი მთელი გული და სულით მაპატიეთ, მიმიტევეთ, გთხოვთ, ნუ გამიწყრებით და ასე ვთქვათ, რომ საქართველოს გაუმარჯოს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც გული და სულით უყვარს საქართველო და ქართველი ხალხი და უნდა რომ ქართველმა ხალხმა აყვავდეს და ბარაქა არ მოაკლდეს და უფლიდან დალოცვილები ვიყოთ და საერთოდ რომ საქართველო იყოს მაგარი ქვეყანა თავის ხალხთან ერთად, თავის ქართველ ერთან ერთად. გკოცნით..